ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა ამერიკის შეერთებულ შტატებში რესპუბლიკური პარტიის ეროვნული ყრილობის ფარგლებში კონგრესმენ ჯო უილსონს შეხვდა. უილსონი მეგობარი აქტის ინიციატორია, რომელიც რუსულ კანონზე პასუხისმგებელი პირების მიმართ თელრიგ შეზღუდვებს, ქართველი ხალხის მიმართ კი ფინანსური დახმარებების პაკეტს ითვალისწინებს. თინა ბოკუჩავას თქმით, ჯო უილსონთან ივანიშვილის რეჟიმისთვის სანქციების დაწესების აუცილებლობაზე ისაუბრა. ბოლო ორი დღის მანძილზე არაერთი შეხვედრა მქონდა რესპუბლიკელ კონგრესმენებთან და სენატორებთან. შევხვდი მათ შორის კონგრესმენ ჯო უილსონს, რომელიც არის მეგობარი აქტის ინიციატორი, რომელიც საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა უკვე მიიღო. შევთანხმდით იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკანონმდებლო აქტის მიღება იმისთვის, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა შეძლოს მოქმედება და აამუშაოს სანქციები, მათ შორის ფინანსური სანქციები ივანიშვილის და მისი გარემოცვის წინააღმდეგ, როგორც პირების, რომლებიც ძირს უთხრიან ქართულ დემოკრატიას და საბოტირებენ ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ არჩევნებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დონალდ ტრამპის მხარდამჭერი პარტიის ეროვნულ ყრილობას ამერიკის შეერთებული შტატების რესპუბლიკური პარტიის გლობალური პარტნიორის სტატუსით ესწრება. ნაციონალური მოძრაობის დელეგაციაში შედიან პარტიის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა, საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ქავთარაძე და მისი მოადგილე ალექსანდრე კრევოასათიანი.